შეიძლება ამ ხანაგები გიყვარდა, დროსტარება გიყვარდა. კი, კარგი ეს, მაგრამ შვილი რო გაჩნდა და გელოდება სახლში და იმას უშენოთ რომ გაზრდა, დააკლდება. დააკლდება იმას. მამის ხელი სხვა ხელია, დედის ხელი სხვა ხელია. ხო? მამას ვაჟკაცური სული შეაქვს, დედას სინაზისა შეაქვს. მამა გვიან მივიდა, თვალი მივიდა. ხო? მამამ სიტყვის ნორმალური ხმარება არ იცის, ხო, დაიყურებს თუ ამყია თუ გრუხუნა თუ რაღაცა და აბა წესრიგს ამყარებს. ესეთი მამ რო სახლში მივა, ბავშვი იმალება. რა? მეგობარი კი არ მოვიდა. ვიღაცა მოვიდა, რომელიც ახლა მე დამაშინებს. ხო, არა და რა უნდა იყოს, იცი? 3 წლის ბავშვი რო გამორბის კარვისგან, მამა მოვიდა, მამა და ხელებს იშოს, უკვე ყელზე უნდა ჩამოეკიდოს, ხო? ხორე, მამა მარტო გაზრდა კი არ არის, შენ უნდა იცხოვრო. მამის ცხოვრებით უნდა იცხოვრო, გიხაროდეს მამობა. გიხაროდეს, გიყვარდეს. რამდენი დროც გაქვს იმ შვილისთვის. რა? რაღაცებს უნდა მოაკლო, ის დრო უნდა გააგანირო, რომ მეტი გახდეს. ერთად იგოროვთ ხალიჩაზე, ერთად წახვიდეთ ლაშქრობაში.